მე-17 დღე თრაკზე. არაქისის კარაქმა გამომაყარა და გადავწყვიტე შეფერილი მზის განდამცავი ცოტათი დამეფარა. თუმცა ბევრი პროდუქტი მომივიდა და ასე ყვითლად დაჯდა. მგონი ცოტა გარუჯულს დავიმსგავსე და თვალები გამოვინაცდა. მოვამზადე სენდვიჩი ინდაურის ლორით, ყველით და გვაკამოლეთ. ყავაც რა თქმა უნდა და გავჩერდით თრაკსთავზე. ალექსმა შუშის საწმენდი სითხეები იყიდა მანქანისთვის. მე კი ბავშვების სათვალეებს ვერ მოვწყდი. ვიყიდე ერთი და ცოტა ხანში გაჩვენებთ. სტაფილოს წვენი არის იდეალური კრიალა კანისთვის და იქნებ მიშველოს. ცოტა ოდენით სილამი ვიღოთ და ახლა გაჩვენებთ ჩემ ახალ სათვალეს. დღეს უხასიათოდ ვიყავი, ამიტომ ავიღე, იქნებ ცოტა გამამხიარულოს მეთქი. ნამდვილად კარგი არჩევანი იყო. ძალიან მომეწონა, ალექსიც გავახალისე. შოკოლადმა ვერ მიშველა და ეს არის ის, რაც ნებისმიერ დროს განწყობის ამაღლებაში მეხმარება. ოღონდ მართლა ძალიან ცხელოდა, დროც გვქონდა და გავჩერდით სწრაფად შხაპის მისაღებად. შემდეგ რავი ოლი მოვხარშე, დავაყოლე თატამი, გზაში გაწვიმდა და მივედით დღევანდელ საბოლოო გაჩერებამდეც. ალექსმა თრაქის GPS-ი იყიდა და ადგილზე გამოიძახა. სულ ეს იყო და არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა.